ეგრე უფრო ის ბითი აჯობია, ა თუ ეგრე უფრო გიჩერე. ხა და? მაგითი ძნელი არ არის? ბითი აგი. თოკით. ეს გახლავთ ჩვენი რუბლების ბიბლიოთეკა, ანუ ეს არის ეს თქვა ასპატალა, სახლი, რეზიდენცია, ცენტრი, ჩვენ ბაღი. და გვერდზე გვაქვს კიდე ერთი პატარა ერთი ნაკვეთი, სადაც თანამედროვე ხელოვნების ცენტრი თბილისი, აი მაგასთან ერთად გადაზმა. მინდვრის კლასი დაგვიარსეთ. 2003 წელში პროექტი გავაკეთეთ ერთი სკაკის ხე გადმოვიტანეთ. ეს არის ხურმა, იაპონური ხურმა, რომელიც ჩამოვიტანეთ იაპონიიდან. ეს ხურმა ხე არის, რომელიც გადაურჩა ნაგასაკიში დაბომბვას. და მაგხის გარშემო, დაბის გარშემო რაღაც ცერემონია ჰქონდა და რამდენიმე ესეთი არტ ივენტი მოვა. ეს იყო ჩემი აზრით პირველი ესეთი არტული შეხება რა. მომებასთან. Ну, ისე მოხდა, რომ ბოლომდე მაინც რომ ვერ გაიხარე ხელა, ხელ და აიღუპა, მაგრამ სამაგეროს მივიდა გამოსტილება. მიგზენი რა არის მომებასთან რომა, რა მცენარეა. ეს 95 წელს შევამჩნიე. ვაკის პარკში ესეთი ხეები იყო, ვერხვები ეს ძალიან ამაზე. გადაუღე ფოტოები, მაშინ ახლა კომპიუტერი არ იყო რაღაცა, ფოტოს ვაკეთებდი, მე რა სარკევებდი ამ ფოტოს და ერთად ვაწებდი ერთმანეთს და რაღაცა ეს თვალები რა სახეებად იქცევა. მე ამ პროექტს ამ ნამუშევარმა რამდენიმე ესეთი კარგი სხვა პროექტი გამაკეთებ და მამოგზაურა მართალი გითხრას და ჩეულებრივ ერთი ძალიან უბრალო მოტივი იყო ჩემთვის, რომ როდა ჭირდება მე დაწონებულება, რომ ყველა ასეთი ქალაქის ადამიანს ჭირდება ეს ბუნებასთან ახლოს ყოფნა. და სწრაფად ვაზროვნებთ ეს მანქანებმა და სწრაფად ყველაფერი ახლა, ანუ კომპიუტერებმა და ისი ესეთი ორგანული განსაზღვრის დაკარგულია. თვითონ იდეა ესეთი იყო, რომ ესეი ჯანმრთელმა ადამიანმა შეიძლება გააკეთოს კარგი ხელოვნება, ეს ჯანმრთელობა და დანიშნულობა ფსიქოლოგიური ჯანმრთელობა. რომ ხშირ შემთხვევაში ეს პრობლემები რაღაც არა ჯანმრთელი გარემო აიძულებს ადამიანს რაღაც გამოხატოს ხელოვნების ფორმით მეტყველოს და ეს ხანდახან არის ეს ექსპრესია რა თვით გამოხატვის იძულებითი ეს არ არის ნორმალური მდგომარეობა. არ მინდა რომ ესე ვთქვათ ეს ფსიქოლოგიურად ტრავირებულმა ფსიქიკამ შექმნას ხელოვნება. მთავარი არის მიწას როგორ დავამუშავებ რა და დანარჩენი უკვე დანარჩენი ადვილი ყველაზე ადვილი არის დაცეს მანამდე მომზადება და საჭირო და მშრომელი აი ეს კიდე რომ მოვიტან იგი რაღაც ხარ ძემო ესე დაცეს შეიძლება დანარჩენი აი ამოჩი ის თოშები ამოვარდე ეს კარგი მიწა მშრომელი ხშირი ჩემთვისაც ეს თერაპიული იყო სათავშორის აი გამომება მიწასთან და ეს მოქმედება, იმიტომ ვიგზენი რომ ბევრი მოტივი რა მოტივითაც მე ხელოვნებას ვაკეთებდი სუბლიმაცია იყო აი ამ მდგომარეობის ამ შემთხვევაში მართლა შემოქმედება, ასე ვთქვათ, უკვე კომპლექსურად მოქმედებს და რაღაც ახალი იბადება. და ეს არის, ნუ, მედიტაცია ეს გვარი, ხომ? ამასაც ჭირდება თავისი დრო და თავისი მომენტი. აი ეს ხელოვანი ადამიანი რო იწებს იღებს მასალას, ამას არ აქვს მნიშვნელობა რა მასალა, იწებს იმის გარშემო ფიქრს და რაღაც ახალ რაღაცას აღმოაჩენს, ხო? ეს მედიუმი არის რაღაცნაირი, რომელმაც ინსპირაციული მედიუმი, რომელიც ხელოვანი უკავშირდება გარკვეულ კულტურას, ნუ წინა პირობა, ვიცი რა პირობებს და ამატებს ახალ და შეიძლება ახალი რამ აღმოჩენას გააკეთოს.